ძალიან დიდი მადლობელი ვარ ფოლკლორის ცენტრის, რომ ტარდება ყოველწლიურად მასტერკლასები, სხვადასხვა კუთხის მასტერკლასები, ეს იქნება ქორეოგრაფიული მიმართულებით, ასაკვირველია. დღეს ესტუმრენ თბილისის სვანები. მინდა ვთქვა, რომ გამორჩეულად ძირძველი ტრადიციებისა იყო ჩვენთვის, დღევანდელი თაობისთვის, არაჩვეულებრივი ფოლკლორი. იმიტომ რომ ჩვენ დღეს, რასაც ვასრულებთ ქართულ ქორეოგრაფიაში, ეს არის ჩვენი ინტერპრეტაცია, რასაც დღეს სცენაზე ვხედავთ, მაგრამ აი ძირფესვები, რაც აქვთ სვანებს, მინდა ვთქვა, რომ ბევრი რამე დღესაც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ვისწავლე. და ხალხი დღესაც სწავლობს იმას, რაც მივიწყებულია. დიდი მადლობა ბატონ უჩას, რომ არის აქტიურად ჩართული ამ პროცესში. წინაზე ვიყავით აჭარლების მასტერკლასზე. რამოდენიმე წლის დროს ჩვენ გვახსოვს, რომ რაღაცა წვეტა იყო ამ მასტერკლასებზე და კარგია, რომ განახლდა ეს პროექტი. დღეს ბევრი რამე ვნახეთ, ისეთი საფერხულო ვარიაციები, რომელიც შესაძლებელია გაკეთდეს ქორეოგრაფიულ ესთეტიკურ დადგმებში. უსურვებდი ყველას, ყველა მოცეკვავეს და ყველა ქორეოგრაფს, ხვალ მაინც რომ მოსულიყვნენ და ესწავლოთ ბევრი რამე, იმიტომ რომ ამის დამახინჯება ნამდვილად არ შეიძლება. და მადლობა სვანებს, რომ ეს შემოგვინახეს ჩვენ და ახალგაზრდა თაობაც იქ დაინტერესებულია და ამით სწავლობენ და ჩვენთვის სწავლობენ ამ ყველაფერს.